Ჩვენი შემდეგი რეპორტაჟი ყველაზე მეტად მათ დაინტერესებთ, ვინც ახლა აპირებს მართვის მოწმობის აღებას. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ საგამოცდო ბილეთები შეცვალა. Სამგანზომილებიანი გამოსახულება ასევე შედარებით გართულებული შინაარსი. Ვისაც მართვის მოწმობის აღება უნდა შეეგუოს აზრს, რომ მართვის მოწმობის აღება გართულებულია. 19 წლის გიორგი უგრეხელიძეს მართვის მოწმობის აღება ახალი საგამოცდო ბილეთებით მოუწევს. Ის ამბობს, რომ დღეს არსებულ ვერსიასთან შედარებით ახალ საგამოცდო ბილეთებში საკითხები გართულებულია. Თემგაზე საკმაოდ გართულებულია, როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული გამოცდა. თეორიულში ემატება საკითხები. Თეორიული გამოცდის საკითხები გაკეთებულია თბილისის და ბათუმის მაგისტრალზე, ასევე თბილისის ქუჩებში. Automobilis მფლობელების უმეტესობას შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალი პროექტი მოსწონს. Მძღოლები ამბობენ, რომ თბილისში მოძრაობა გადატვირთულია, რადგან მართვის მოწმობის აღება საქართველოში მარტივად ხდება. Იმიტომ, ვინც იცის, არის სტარება ყველა რუსოტრიალებს. Ივესავნები ნამდვილად. Ბევრი მა არის სტარება. Მე მგონი უკეთესი იქნება. უკეთესად ისწავნი არ მართვას და იმიტომ. Უფრო მეტი გამოცდილი მძღოლი გვეყოლება. Უნდა შეიცვალოს წესი, ალბათ მე ვფიქრობ. Და რატო? გართულებულია ძალიან მოძრაობა, ხო ხედავთ რა ხდება. Შეიძლება რაღაცა განსხვავება შეიტანოს. Და რა განსხვავება შეიძლება შეიტანოს ამან? Ну ან გაურთულდეს აღება, ან გაუადვილდეს, არ ვიცი. Მძღოლების მოსაზრებას იზიარებენ ქვეითად მოსიარულეებიც. Ნახე დაახლოებით ეგ ბილეთებიც და ვფიქრობ, რომ უკეთესი არის, ანუ ხარისხიც უკეთესია, უფრო კარგად არის ახმული გარემოც და ასეთვისე მე მგონი კარგია. რთული იქნება, საკმაოდ რთული იქნება, იმიტომ რომ ეს არის ჯუნგლების კანონების მიხედვით და თბილისში მოძრაობა და ეს თუ არ გამოცა ამის შეფასების შედეგად, თუ არ მიიღო მართვის მოწმობა, ეს მართვის მოწმობა სრული ვერ იქნება. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ახალი საგამოცდო ბილეთების პრეზენტაცია სამინისტროს აკადემიის საპატრულო პოლიციაში გამართა. Ახალ სამგანზომილებიან ბილეთებში შეცვლილია როგორც შინაარსობრივი, ასევე ვიზუალური მხარე. ბილეთების აღქმის გასაიოლებლად გამოყენებულია საქართველოს ავტომაგისტრალები, თბილისის, ბათუმისა და ქუთაისის ქუჩების ფოტო და ვიდეო მასალა. გამოცდის ჩაბარება მსურველებს ქართულ, ოსურ, ინგლისურ, რუსულ, აზერბაიჯანულ, თურქულ და სომხურ ენებზე შეუძლიათ. Შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიასა და მომსახურების სააგენტოს შორის მოგეხსენებათ არის მჭიდრო თანამშრომლობა. Ამ თანამშრომლობის პარალელში განხორციელდა დღევანდელი შეხვედრა. მომსახურების სააგენტომ წარმოადგინა პროექტი, რომლის თანახმად 15 დეკემბრიდან დაიწყება თეორიულ ნაწილში ახალი ტიპის გამოცდა, რათა მოქალაქეებმა მიიღონ მართვის მოწმობები. შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში გამართეთ აღნიშნული ბილეთების პრეზენტაცია, წარუდგინეთ აკადემიის მსმენელებს მომსახურების სააგენტოს მიერ დამუშავებული ახალი საგამოცდო ტესტები, გავაცანით ტესტებში განხორციელებული ცვლილებები და ის უპირატესობები, რაც გააჩნია ახალ ტესტებს ბილეთებთან შედარებით. Ახალი ბილეთებით გამოცდის შაბარება 15 დეკემბრიდან დაიწყება. Შესაბამისი ბრძანება შინაგან საქმეთა სამინისტრომ 21 ოქტომბერს გამოსცა.